დილამ შვიდობის მოგესალმებით ყველას გილოცავთ აღდგომას გიორგობას ქრისტე აღსდგა და მრავალსაც წერით ჭეშმარიტ კი ბატონო კი ბატონო კი ბატონო დღეს ჩვენ ვამზადებთ გემრიელ ომიდრის ჩაშუშულს რომელიც იქნება ხბოსხორცით მომზადებული მაგრამ არა კლასიკურად არც ქართულად და არც მეგრულად და არც არანაირი ნიშნით გამოიყოფა დღევანდელი ჩვენი ჩაშუშული იმიტომ რომ აბა სადაურად ირაკლი მოდი ჩვენ ჩვენი სახელით ცოტა ყველა ინგრედიენტი გავაერთიანეთ ესე იგი პომიდორს ვაცლით კანს პომიდორის კანის გაცლა ამასობაში ვთქვათ ვინც არის ის ესე მარტივად ადუღებულ წყალში თავს ესე ჯვარედინად გავუსერავთ პომიდორს აი ესე აი ესე და მერე გადავიტან ცივ წყალში აი ესე პირდაპირ გადავიტან კი ბატონო აი ჯვარედინად გასწრელი პომიდორის თავი ნიშნავს ასეც ამის შემდეგ კი ბატონო ჯვარედინად რომ უნდა მეკნა არ ვიცი ხო ეს უფრო მარტივია შემდეგ გასარჩევად ხო ამის შემდეგ კიდევ ესე მარტივად ხელის გადასმით მთლიანად კანი შორდება აი ეგ პომიდორი გავიგე ხა რა გვაქვს აქ წარმოდგენილი ესე იგი პომიდორის გარდა გვაქვს კუსკუსი როგორც გარნირი და ასევე სატაცური როგორც გარნირი სატაცური ძალიან კი ბატონო თან ახლა სატაცურის სეზონი არის ძირების მოჭრაც არ სჭირდება თუმცა მაინც დავასუფთავეთ და ამასაც გაჩვენებთ დაახლოებით 3-4 სანტიმეტრის სიგრძეზე სატაცურის ბოლოები აუცილებლად უნდა მოშორდეს, რომ ეს უხეში და მწარე ნაწილები რაც არის, თეფშზე არ მოყვეს და ჩვენი კერძი არ გააფუჭოს, ასე ვთქვათ. დანარჩენ შემთხვევაში, როგორც არ უნდა დაჭრათ და როგორც არ უნდა დაასუფთავოს, სწორი იქნება სატაცურთან მიმართებაში. ასევე გვაქვს ხბოსხორცი ჩაშუშულისთვის, გვაქვს კარაქი და სოიოს соуსი, კარგი ცხალე მეგრული აჯიკაც გვაქვს, როზმარინიც გვაქვს, კუსკუსი კი ბატონო, ეს როგორც გამანეიტრალებელი გარნირი ეგრე იქნება წარმოდგენილი. ხო. ხახვი გვაქვს შალოტი, ამ შემთხვევაში შალოტი გვაქვს, იმიტომ რომ არც თუ ისე ძვირი ღირდა ჩვენი მეგობარი კომპანიის ნატურალის დახლებზე ძალიან იახვათ ხელმისაწვდომი ფასი იყო შალოტის შემთხვევაში და ზოგადად ეგრე არ არის ხოლმე და მაგიტომ გადავწყვიტეთ რომ შალოტით მოგვემზადებინა რადგან შალოტს აქვს გამორჩეული დამახასიათებელი გემრიელი არომატები რომელიც არ მეორდება სხვადასხვა არც ერთ ხალხში. კი ბატონო. თუ როგორ უნდა ამოვიცნოთ შალოტი ეს არის გრძელი ასეთი წვრილი ხახვები რომელიც როგორც ცოცხლად ასევე კარამელიზირებული და მოთუშული ვარიანტებით არის უგემრიელესი. კარამელიზირებული. კი ბატონო. რაღაცნაირად ის ეჟღერს კარგად. კი ბატონო. ასევე დამახასიათებელი და სპეციფიური არომატი ჩვენს ჩაშუშულს ექნება როზმარინი და შენმა მეუღლემ ლევანმა ინანოს დაერო აქ არ არის დღეს. ინანოს, მაგრამ აუცილებლად ინანებს რადგან აუცილებლად ნახავს თუ როგორ დააგემოვნებს თაკო ეთერის ბოლოს უგემრიელეს ჩაშუშულს და ეს ყველაფერი ლევანის გარეშე მოხდება დღეს. ხო იცი რაღაცა ექიმების გრაფიკი როგორია და ამიტომ რაღაცნაირად ისე. კი, არა და მე უკვე კითხები მქონდა გამზადებული, აი ყოველ დღე რომ მდგავარ მეთქი როგორ უნდა მოვიქცე მაგის მერე და ასე შემდეგ, მაგრამ ეგ ცალკე კაცო, რა თქმა უნდა, მოვა ამ დღეებში აუცილებლად მოვა. კი ბატონო. ეხლა ესე იგი, ნახევარფაბრიკატები მოვამზადეთ, ესე იგი, პომიდორს გავაცალეთ, კანი სატაცურს გავუსუფთავეთ ძირები. აუცილებელია ის, რომ ყესებისგან გასუფთავებული ხბოსხორცით სასრულ ნაჭრებად ამ შემთხვევაში მე არც თუ ისე მოზრდილ კუბიკებად დავჭრი და ჭრის შემდეგ უკვე უნდა დავიწყოთ პირველ რიგში ხორცის შეწვა, რომელსაც აუცილებლად შემდეგ ჩართვაში გაჩვენებთ, მაგრამ იქამდე სანამ შემდეგ ჩართვაში ხბოსხორცის შეწვას გაჩვენებთ, როგორ დავჭრათ, ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის. ეს არის ხბოს ბარკლის რბილი. ამ შემთხვევაშია ესეთი კარგი ბასტიდანა დაგჭირდებათ. ზედმეტ ნაწილებს ესე მოვაშორებთ. ზედმეტი ნაწილია ხა ეს? თეთრი ეს მყესები ზედმეტია ამ შემთხვევაში ჩვენი ჩაშუშულისთვის. მერე ანუ კატლეტი თუ რამე მსგავს თუ მომზადებ, მერე უკვე კარგი. აა, გავატარებ ხორცს. კი ბატონო. ქანაში. კი ბატონო, ესები ესე მოხსნათ. ხო. და პირდაპირ დიდ ნაჭრებად. აა, წრილად ესე არ. აა, არა, წრილად არ უნდა დავჭიროთ. პირდაპირ მოზრდილ ნაჭრებად. ეს არის ვინ როგორ გადაწყვეტს ამ შემთხვევაში. მომზადების დრო შეიცვლება მხოლოდ და მხოლოდ. ვისაც როგორ სიამოვნებს. ჩემი ნაჭრები შეიძლება იყოს დიდი, მაგრამ სამაგიეროდ იქნება ასეთი თხელი. აა და უფრო მარტივად მომზადდება. ეს ქსოვილის საპირისპირო ჭრი და უფრო მეტად დარბილდება. ანუ ქსოვილის საპირისპირო დაჭრა ნიშნავს იმას, რომ კუნთის თუ ვითარდება გრძივად, აუცილებლად უნდა დავჭრათ ესების საპირისპიროთ, რომ ქსოვილი დააზიანდეს, გაიშალოს ამ შემთხვევაში და დაღეჭვაც მარტივია და მომზადებაც ამ შემთხვევაში ბევრად უფრო მარტივია. არც თუ ისე დიდი ფილოსოფია, უბრალოდ ეს არის დასამახსოვრებელი ფაქტორი, როგორ უნდა დავჭერათ ხორცის ზურად და ეგ არის და ეგ. ჭეშ თუ ამდენი ვიწვალეთ არის. ფიქრე
ამტოლება გამო. ხო, სანამ ხორცს დაჭერს დავასრულებ, მომიზადოთ ტაფა, რომელზეც უნდა შევწვათ ხორცს. ხო. ტაფა უნდა გავახუროთ კარგად. გახურებულ ტაფას დავუმატოთ. გახურებულ ტაფას დავუმატოთ კარაქი და ზეთი. გახურებულ ტაფაზე როგორც კი კარაქი და ზეთი სრულად გადნება ერთმანეთში, უკვე შეგვიძლია რომ ხორცი ეტაპობრივად ნელ-ნელა შევწვათ. ორივე მხრიდან კარგად. აუცილებელი არ არის რომ ბოლომდე დასრულდეს ხორცის შიგნიდან, რადგან როდესაც ხორცი გარედან მოიბრაწება, იმავე ტაფაზე გადმოვიტანთ ხორცს და გავაგზავნებთ სოუსის მომზადებას და საბოლოოდ ის შემწვარი ხორცი ისევ სოუსში აღმოჩნდება. მე მგონი ძალიან მარტივად დავხსნი. კი, მარტივად ახსენე ნამდვილად და მე ვფიქრობ რომ შემიძლია რომ რაღაცებში მოგეხმარო. ნახე, ბურთი და მოედანი ჩემია, ყველა მოვინელე. აჰა, ყავარ მეიაკლი და შო, ყველაფერში ვიღებ მონაწილეობას. მოდი დაიწყე მაშინ შენ და კარაქის გადნობა ტაფაზე. გავკნა? კარაკი გავადნოთ ტაფაზე. თქვენ არ იცით აქ რა ხდება. ძალიან მინდა რომ ეს რაღაცნაირად ტელეეკრანებში გამოვიდეს სურნელება და ირაკლი აბა ვითხარი რა ეტაპზე ხარ? ამ საუკუნის კამერები ვერ აღიქომს, მაგრამ ნამდვილად ძალიან გემრიელი სუნი არის და იქ ვიჯექი თავრუმ ეხეოდა, იცი? რა მოვამზადეთ იქამდე სანამ თქვენ ესე სიმღერით იყავით დაკავებული. კი ბატონო. ესე იგი. წყალი გვაქვს დადგმული ასადუღებლად იმისაც რომ კუსკუსი მოვამზადოთ და ამას გაჩვენებთ. ხბოსკორში დავჭერით რბილობი გამოვაშორეთ მყესებისგან და ცხიმისგან და უცხიმო და ესეთი მჭლენაჭრები გადავიტანეთ უკვე კარაქში და ძალიან ცოტა უდენ ზეთში შესაბრაწად. მას შემდეგ რაც ორივე მხრიდან კარგად ოქროსფერი დაჟე აი ეს მიბრაწულ გემოებს რომ მოიტანს, მაგის შემდეგ გადმოვიტანთ და იმავე ნამწვიან ტაფაში დავიწყებთ უკვე ხახვის, ნიორის, პომიდორის, ტომატ პასტის და სოიოს მოყვანას. ხოლო იქამდე სანამ ხორცი ორივე მხრიდან მოიბრაწება და დავიწყებთ უკვე სოიოთი მომზადებას სოუსისას, იქამდე აუცილებლად მომზადოთ ეს როგორი ლამაზი ის ყოფილა. ა, ეს არ ვიცოდი მე. ესე იგი, კუსკუსის პროპორცია არის ასეთი. 1:1-ზე ჭირდება წყალი. თუ კი 50 გრამია ესეთი მშრალი მასა, მშრალი მასა გადატანილი გვაქვს ესე ჯამში. კუსკუსი იგივე რაოდენობის ძალიან სასარგებლო არის, არ შეიცავს არანაირ სახამებლებს, არც გლუტენს, არანაირ მავნე ნივთიერებას, რამაც ორგანიზმს შეიძლება რომ არასასარგებლო შედეგი მოუტანოს, არ შეიცავს. ხა. ესე იგი, კუსკუსს ვაზავთ ექსტრა ვირჯინის პირველად დაწურის ზეითუნის ზეთით. ზეითუნის ზეთი სჭირდება 50 გრამზე 5 გრამი. იმისათვის რომ მასა საბოლოო ჯამში იყოს ფანტია, აუცილებლად ზეითუნის ზეთის დასხმის შემდეგ მომენტალურად უნდა შევურიოთ რომ წერტილონად არ შეიწოვოს ზეთი და სხვა ადგილები არ დაგვჭეს მშრალი. ხო. აი ასე მშვენივრად. მას შემდეგ რაც ყველგან კარგად გადაერევა, დავუმატოთ ციკვი მარილი. ეგ ციკვი იყო ბიჭო? ყველას ციკვი სხვადასხვაა, ხო იცი? ხო იცი შე. ამის შემდეგ დავუმატოთ, ნუ ან ერთი და ან ორი ციკვი გააჩნია რამ ხელამ ციკვი გაქვთ უკვე ეს უკვე გავსაზროთ მაშინ. დავუმატოთ ადუღებული წყალი. დედა, წყლის დაფარვის შემდეგ ერთხელ შევურიოთ კიდევ კარგად. აჰა. ავიღოთ ციფში და დავაფრთ. აა და რამდენი ხანი უნდა ესე? დაახლოებით 5-7 წუთის განმავლობაში კუსკუსი აფუდება, აფუების შემდეგ ავურებთ და თუ კი ქსურთ რომ კუსკუსისგან არა გარნირი ამეთ სალათი მოამზადოთ, შეგიძლიათ უკვე ამ მომზადებულ მასაში შევურიოთ ნებისმიერი სახის სოცხალი ბოსტნეული. ნებისმიერი პესტო შეგიძლიათ აურიოთ და ის რა ინგრედიენტებს თქვენ გსურთ. კუსკუსის მომზადების ტექნიკური მხარე ეს არის, გემონური პალიტრა და მხარეები უკვე თქვენზე არის. ახლა რაც შეეხება ხორცს. ხორცი რა ეტაპზეა? ხორცი თითქმის უკვე შეიბრაწა, მაგრამ იქამდე სანამ ხორცი შეიბრაწება, ჩვენ შეგვიძლია რომ მეორე დაფა ავიღოთ და მოვამზადოთ პომიდორი. და დაგეხმარო რამეში? მე არ. რატო? მე არ. მე. ესე იგი. შენ თუ იცი? აბა. სოუსისთვის რომელი პომიდორი არის ყველაზე გემრიელი? აბა, რომელი? რომელი უნდა იყოს და უნდა იყოს მოგრძო? კურკები უნდა ქონდეს მინიმალური რაოდენობით და მშრალი მასა ეს კედლები რაც არის უნდა იყოს მაქსიმალურად ბევრი პომიდორში. ამ შემთხვევაში დუღილის შედეგად ეს კედლები რომელიც არის გარდაიქმნება სოუსად, ხოლო ეს კურკები ამ შემთხვევაში არის ზედმეტი. ამიტომ შეარჩიეთ ყოველთვის ასე პომიდორი, რომ რაც შეიძლება იყოს მშრალი და არა როგორც საჭველი პომიდორი, მაგალითად ვარდისფერი პომიდორი წვნიანი რომ გიყვარს, სასოუსოდ მაგალითად ეს პომიდორი სუარს არ არის კარგი. ესე იგი, კანის გაძრობის შემდეგ პომიდორი დავჭრათ 9.5 სანტიმეტრის კიდევ უფრო თხელ დიდ რგოლებად. არ არის აუცილებელი რომ წვრილად დავახუცმაცოთ, რადგან სოუსში ისედაც გარდაიქმნება თხელ მასად. ამიტომ შეგვიძლია რომ ისე დავჭრათ როგორც ჩვენს დანას და სულს მოუხერხდებაო ასე ანათქვა.
ესე იგი, მოვაჭრათ ბოლო მხარე. გავჭრათ შუაზე. რაღაც არ მიმორჩილება. დასლაპარაკო, ისე სიმეტრიულად დაჭერირო მაგაზე? ესე გადავიჭრე. ორ წამში. ესე საფული ხელი მაინც რა არის? ხო. ესე იგი. ესე იგი. ეს გადავყარო გინდა და არა არა მე მიხედავ. ესე იგი მაყურებელს სანამ დაგვწოვებ, სანამ დაგვწოვებ მაყურებელს ვიწყი რა უნდა ვქნათ. ესე იგი ეხა ხორცს გადმოვიტან, ფეფსზე დავასვენებთ და დავიწყებთ მოტუშას. შალოტი, ნიორი. მას შემდეგ რაც ხახვი და ნიორი კარგად მოიტუშება, დაუმატებთ ტომატპასტას 5 წუთი კიდევ კარგად მოუტუშავთ და დაუმატებთ პომიდორს. პომიდორთან ერთად დაუმატებთ როზმარინსაც და სოიოს სოუსსაც, რომელიც განსაკუთრებულ და განსხვავებულ გემოს მოგცემს. ხოლო ყველაფრის შემდეგ შევწვევთ სატაცურს და საბოლოო ჯამში შემოგთავაზებთ სრულყოფილ კეკს. დიდი, აი ესე ვიზავრო კარგად. ეს სურნელება მიედმოედოს ჩვენ სტუდიას მოკლედ. აკაი, შენ მან რაღაცებს რო გააკეთებ მე თუმად დაგეხმარები. მე გამასინჯებ ხო? ხო, გამასინჯებ კი. გამასინჯებ? აბა. მაჭმევ. კარგი. ეთერში ვარ უკვე ნინი თვალაბეიშვილს ძალიან დიდი მადლობა ასეთი საინტერესო სიუჟეტისთვის და ჩვენი კერძიც მომზადდა და ამასობაში მზად არის კი ბატონო დააგემონე თაკო ფთოთ აი ასე ვიწყებთ ესე იგი ძალიან ჯანსაღი ძალიან მარტივი ძალიან გემრიელი ჩაშუშული არის მზად, რომელსაც გარნირად აქვს კუსკუსი, რომელიც თავიდან ბოლომდე სასარგებლო პროდუქტი არის. სატაცური კიდევ უფრო სასარგებლო ვიდრე კუსკუსი, როგორც მამაკაცებისთვის, ასე ქალებისთვის ძალიან სასარგებლო პროდუქტი არის. ჩაშუშული და ხბოსხორცი კიდევ უებარი რო არის მაგაში, 200-ზე არ არსებობს და ჩემი მტკიცება სულაც არ ჭირდება. და თაკო კიდევ უბრალოდ ალბათ დამეთანხმება ან შემეცი დააგმდეგება. არ არსებულია მე შენ ვარ დაგეთანხმო, იმიტომ რომ სანამ ეს შემოვიდოდით მე უკვე კარგად დავაგემოვნე და ძალიან გემრიელია. ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გაიმეოროთ, ნიშახვიდეთ ჩვენს გვერდზე, პოსტალიონის გვერდზე. და ასევე ნიშნავს იმას, რომ პოსტკულინარია ამით გემშვიდობებათ და პარასკევამდე აუცილებლად თქვენის მომიწევთ რეცეპტების მოფიქრება. პარასკევს კი რა თქმა უნდა დაბრუნდები და ისევ რამე კიდევ ერთხელ. პარასკევს მოგვამარაგებს ისევ რა თქმა უნდა, ამით ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა სამწუხაროდ. ბედნიერ და მშვიდობიან დღეს გისურვებთ და პოსტალიონი რა თქმა უნდა ხვალცხრასაძე თქვენთან ერთად იქნება. მოამზადეთ ასეთი გემრიელი კეზები და იყავით ბედნიერი დღე.